გამარჯობათ დღევანდელი დღე ჩვენთვის განსაკუთრებით მძიმეა იმედში გლოვის დღეა ჩვენი კოლეგა მიშო ბიძინაშვილი ტრაგიკულად დაიღუპა საჰაერო ბურთი სადაც მიშო ორ მფრინავთან ერთად იმყოფებოდა სოფელ ასურეთთან ჩამოვარდა დაიღუპნენ ხომალდის მეთაური და პირველი პილოტი საქართველოს სამგზის რეკორდსმენი 19 წლიანი სტაჟის მქონე რევას უთურგაური ასევე ფრენის 13 წლიანი გამოცდილების მქონე პოლონელი კრიშტოფ ზააპარტი საჰაერო ბურთით ფრენაში ზააპარტი მსოფლიოში მეორე ადგილზე იყო მას 3500 კილომეტრზე მეტი ჰქონდა ნაფრენი. ფრინავებს ამჯერად საჰაერო ბურთით ყველაზე დიდ მანძილზე ფრენაში მსოფლიო რეკორდის დამყარება სურდა იმედი გარდაცვლილთა ოჯახებს, უსამძიმრებს, სამძიმარს უცხადებს დაღუპულთა ოჯახებს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი.